მოგესალმებით, მე გახლავართ ლაურა წითელაძე, ბათუმის გრიგოლ ობაქიძის სახელობის უნივერსიტეტის სამართლის ფაკულტეტის მეოთხე კურსის სტუდენტი და ამავდროულად მართლმსაჯულების სახლის და USAID-ის ერთობლივი პროგრამის მონაწილე. იმ პროგრამის მონაწილე, რომელმაც მომცა შესაძლებლობა მიმეღო როგორც პრაქტიკული, ისევე თეორიული ცოდნა, რომელიც ძალიან დიდ როლს ითამაშებს ჩემს კარიერულ ზრდაში. აღნიშნული პროგრამის მეშვეობით და იმ პრაქტიკული სავარჯიშოებით, რასაც მონაწილეები ვასრულებდით, ჩემთვის აღმოჩნდა გზამკვლევი თუ რა როლში ვხედავ საკუთარ თავს. პროგრამის განმავლობაში მიღებულმა ცოდნამ და უნარებმა კი შემმატა თავდაჯერებულობა და რწმენა, რაც დარწმუნებული ვარ, რომ ჩემს მიერ არჩეულ პროფესიაში, როგორც კარგ იურისტს, აუცილებლად გამომადგება. ამიტომაც მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო არაჩვეულებრივ ლექტორებს და მართლმსაჯულების სახლის დამფუძნებელ ქალბატონ ეკა ვესელიას, რომელიც მთელ შრომას დებს თავის საქმიანობაში და ეხმარება სტუდენტებს შექმნან საუკეთესო მომავალი.